Მოგესალმებით, ძვირფასო კოლეგებო. Მე გახლავართ ექიმი ნევროლოგი იარუ ხაძე, აკადემიკოს ნიკოლოზ ყიფშიძის სახელობის ცენტრალური საუნივერსიტეტო კლინიკიდან. Მინდა გესაუბროთ აქტუალურ თემებზე. Კონკრეტულად დღეს საუბარი გვექნება თავბრუსხვევასთან დაკავშირებით, რომელთანაც ბევრ სხვადასხვა დარგის სპეციალისტს უხდება შეხება მეტნაკლებად და გარკვეულწილად მნიშვნელოვანია მისი მიმდინარეობა, კლინიკური ნიშნები, სადიაგნოსტიკო კრიტერიუმები, გამოსავალი და მკურნალობა. Რა არის თავბრუსხვევა? Ისმის ასეთი კითხვა. ხშირად პაციენტები არასწორად ახდენენ ინტერპრეტაციას, ეს თავბრუსხვევა არის თუ წონასწორობის დარღვევა, არასწორად ხდება ინტერპრეტაცია და ამდენად ტერმინოლოგიულადაც გვიწევს ჩვენ გარკვეულწილად დიფერენცირება. Კონკრეტულად რა აწუხებს მას? Რამდენადაც თავბრუსხვევა შესაძლებელია იყოს როგორც სიმპტომი მთელი რიგი დაავადებების დროს და აღიქვას, ანუ დისბალანსი პაციენტმა სივრცეში ეგრეთ წოდებული, და იყოს ცალკე დამოუკიდებელი ვერტიგო, რომელიც არის გარემო სამყაროს ან თვითონ პაციენტის შეგრძნება, თითქოს ბრუნავს, ილუზია ეს გარკვეული. ამ თვალსაზრისით თვითონ თავბრუსხვევა არის ბრუნვითი ხასიათის, რომელიც ვერტიგოს ტიპის არის, და არის არაბრუნვითი ხასიათის, რომელიც სხვა ტიპის დაავადებების დროს, ანუ რასაც დისბალანსაც უწოდებენ. ამდენად თავბრუსხვევა როგორც ცალკეული ნოზოლოგია განიხილება დამოუკიდებლად და თავბრუსხვევა როგორც გარკვეული დაავადების სიმპტომი ცალკეულად განიხილება, მისი დიფერენცირება ასოცირებულია მთელ რიგ სხვა გამოვლინებებთან ერთად და ამდენად ამ შემთხვევაში დამოუკიდებლად ხდება იმ ძირითადი დაავადების გამოვლენა, რომელიც ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში ხდება. თავბრუსხვევის პათოფიზიოლოგია საკმაოდ რთულია და დამოკიდებულია კონკრეტულად მის, ესე იგი, იმ ფორმაზე, რა ტიპის თავბრუსხვევასთან გვაქვს ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში საქმე. ეს შეეხება შემდეგს. Კონკრეტულად, ესე იგი, ვერტიგო, ბრუნვითი და დამოუკიდებლად განვითარებული დისბალანსი გარკვეულწილად ყალიბდება სხვადასხვა ტიპის ნოზოლოგიების დროს, როგორც გითხარით. ვერტიგოს შემთხვევაში დიაგნოსტიკურ, ანუ პათოფიზიოლოგიური მექანიზმი არის სხვა. ამ შემთხვევაში, ესე იგი, ის უკავშირდება ნახევარკალოვან არხებში, კეთილთვისებიანი პოზიციური ვერტიგოს შემთხვევაში, ნახევარკალოვან არხში მოთავსებულ რეცეპტორებს, ეგრეთ წოდებულ ოტოლიტებს, რომლის გადაადგილება და დისბალანსი იწვევს აფერენტული განსხვავებული იმპულსაციის აღმოცენებას და ამ შემთხვევაში ეს მექანიზმი იწვევს ამ შეგრძნებას. სხვა შემთხვევაში მენიერის პათოლოგიის დროს ენდოლიმფის ჰიპერპროდუქციაც გარკვეულწილად იწვევს, ესე იგი, რეცეპტორული აღქმის ბალანსის ცვლილებას და შესაბამისად თავბრუსხვევის, ანუ ვერტიგოს სიმპტომების გამოვლინებას. ვესტიბულური შაკიკის დროსაც ხდება ვერტიგოს გამოვლინება, მაგრამ მისი მექანიზმი უცნობია და პრაქტიკულად არ არის ცნობილი. ცალკე განიხილება დისბალანსი, რომელიც ჩვენ ხდება მაგალითად, ესე იგი, ჰიპერვენტილაციის დროს. ამ შემთხვევაში ჰიპერკაპნია ვითარდება გახშირებული სუნთქვის ხარჯზე და ეს იწვევს სწორედ სიმსუბუქის, ანუ თავბრუსხვევის შეგრძნებას, ასე რომ სხვა დაავადებების დროსაც განვითარებული დისბალანსი ცალკე პათოფიზიოლოგიური, შესაბამისი პათოფიზიოლოგიური მექანიზმის მიხედვით განიხილება. როგორც შევთანხმდით, თავბრუსხვევა, ანუ ბრუნვითი ვერტიგო არის სხვადა ორი ტიპის ძირითადად, საკუთრივ ეს არის ცენტრალური და პერიფერიული. მათი დიფერენცირება ხდება კლინიკური ნიშნების ზუსტი შეფასების საფუძველზე. რას ნიშნავს ეს? Პირველი, აუცილებლად უნდა იქნას განსაზღვრული, ახლავს თუ არა თავბრუსხვევის შეგრძნება სხვა რაიმე დამატებითი სიმპტომატიკა. Რამდენადაც ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე ისეთი სიმპტომები, რომელიც მიგვანიშნებს არამხოლოდ, ესე იგი, თავბრუსხვევის ცენტრალური ბუნებისა ეს თავბრუსხვევა თუ პერიფერიული ბუნების. ასე მაგალითად, თუ პარალელურად თავბრუსხვევას თან ახლავს სმენის დარღვევა, სმენის დაქვეითება, ეს ნიშნავს, რომ თავბრუსხვევა არის პერიფერიული. რამდენადაც სმენის ნერვი, როგორც კი შედის ეს, ესე იგი, თავის ტვინის მიმართულებით, მაშინვე ხდება
bilateraluri, da am de rad centraluri daziene, ba misi camoritzulia. Asta ce am trăit și ucoi mi-au divat anu pevri tanhle bi simptomi, sașoale bas guadlebs, diferențire ba movahtin o tabrus hovaris, periperiul tu centraluri. Asta e mnișnovani, simptomi e nistakmi. Rațul indeba tabrus hovistros, nistakmi smi martuleba, horizontaluria, verticaluria, rotatorului componenti taris, isleba poziții izdros, isleba irti sagnidan, meur saganzeb hedolobis, gadat anizdros, est nișnovani ad guadlebs imis diferențire bi sașoalebas, aris. Ეს თავბრუსხვევა პერიფერიული თუ არის ეს თავბრუსხვევა ცენტრალური. Რა თქმა უნდა, ნერვული სისტემის ორგანული დაზიანების სიმპტომატიკა, რაც კონკრეტულად ცენტრალური ნერვული სისტემის დაზიანებას უკავშირდება, იქ იქნება გამოხატული პარეზი, მოძრაობის ინკოორდინაცია თუ სხვა, თავისთავად პერიფერიული ტიპის თავბრუსხვევას გამორიცხავს. Ai ესეთი სიმპტომური, ესე იგი დიაგნოსტიკური სხვაობის საფუძველზე და ზუსტი, ესე იგი ობიექტური გასინჯვით შესაძლებელია დიაგნოსტირება. Ასევე მნიშვნელოვანია ეს პოზიციური თავბრუსხვევების შემთხვევაში. Როდესაც გვაქვს კეთილთვისებიანი პაროქსიზმული ვერტიგო, ის ყოველთვის პოზიციის ცვალებადობის დროს ვლინდება. Იგივე შეგვიძლია ვთქვათ ორთოსტატიური ჰიპოტენზიის შემთხვევაში, რაც ასევე პოზიციური ცვალებადობის დროს ვლინდება და ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კლინიკური სიმპტომია და სწორედ პერიფერიული თავბრუსხვევების სასარგებლოდ მეტყველებს. Თავბრუსხვევის ყველაზე ხშირი მიზეზი შეიძლება დამოკიდებულია იმ ფაქტორზე კონკრეტულად, რასთან არის დაკავშირებული ყოველ მოცემულ შემთხვევაში თავბრუსხვევის აღმოცენება. Ხშირია კეთილთვისებიანი პერიფერიული პაროქსიზმული ვერტიგო, რომელიც უკავშირდება პოზიციის ცვალებადობას. Ამ შემთხვევაში, როგორც მოგახსენეთ, ნახევარკალოვან არხებში მიმდინარე ოტოლიტების, ოტოლიტური კრისტალების, ესე იგი გადაადგილება და შესაბამისად დისპოზიცია იწვევს იმ აფერენტული იმპულსაციის ცვლილებას, რაც აღძრავს თავბრუსხვევის, იწვევს ასე ვთქვათ თავბრუსხვევის შექმნას. Ასე შემთხვევაში მიზეზი აქ უნდა ვეძებოთ. Როცა მენიერის სინდრომია, ენდოლიფის ჰიპერ პროდუქციის, თვალს ჰიპერპერფუზიის და ჰიპერპროდუქციის მიზეზია საფუძვლად. Სხვა შემთხვევაში შესაძლებელია იყოს კისრის პათოლოგიები, იგივე სიძარღოვანი პათოლოგიები, ხერხემლის კისრის ნაწილის პათოლოგია, ტრამბული დაზიანებები, რომლებიც აი ამ დონეზე დაზიანების შემთხვევაში ფუნქციურად ცვლის სიძარღოვან ნაკადს და იწვევს თავბრუსხვევას. Ასე მთელი რიგი სხვა ნოზოლოგიების დროს ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში შესაბამისი მიზეზით გამოწვეული თავბრუსხვევა განიხილება. Თავბრუსხვევით პაციენტი შეიძლება მოხვდეს სხვადასხვა პროფილის ექიმთან. Რა თქმა უნდა, ხშირად ხვდებიან ესეთი პაციენტები პირველადი ჯანდაცვის რგოლში და იქ პირველადი ესე იგი ანალიზების და შეფასების საფუძველზე ხდება გამორიცხვა მთელი რიგი სხვა პათოლოგიების, რამაც შეიძლება თავბრუსხვევა გამოიწვიოს. Ეს არის უამრავი შინაგანი ორგანოების დაავადებით მიმდინარე პათოლოგიები, მათ შორის ანემია, ინტოქსიკაცია, ინფექცია, რასაც შეუძლია თავბრუსხვევა, სადაც როგორც სიმპტომი ესე წარმოგვიდგეს თავბრუსხვევა. Მაგრამ საკუთრივ ნოზოლოგიური მიმართულებით, ანუ ესე იგი ეს გამომდინარეა ნახევარკალოვანი არხებიდან, უკავშირდება ასოცირებულ სმენისტერთან, ასოცირებულ დაზიანებებს თუ ასე შემდეგ, შეიძლება უხდეს ოტოლარინგოლოგთან, რა თქმა უნდა ნევროლოგთან. ცალკე მიმართულებაც არის ესეთი ოტონევროლოგია. Ну, არის სპეციალისტები, რომელიც ამ მიმართულებით მუშაობენ და კონკრეტულად იმ სინდრომების, ესე იგი, მას ახდენენ, მართვას ახდენენ, რაც ამ, ესე იგი, ორგანოს და მასთან ასოცირებულ ნებისმიერ პათოლოგიურ დაზიანებას უხდება, ესე იგი, უკავშირდება. Რაც შეეხება თვითონ დიაგნოსტიკას, დიაგნოსტიკურად მნიშვნელოვანია პირველი ობიექტური გასინჯვა, რა თქმა უნდა, ნევროლოგიური შეფასება, თუ ნისტაგმია, ნისტაგმის ხასიათი, მიმართულება, ესე იგი, ხანგრძლივობა და ასე შემდეგ. Ასევე მნიშვნელოვანია შეფასდეს თავბრუსხვევა პირველადად არის აღმოცენებული, ეპიზოდურია, რამდენი ხანი გრძელდება. Შეიძლება იყოს რამდენიმე წამიანი, რამდენიმე წუთიანი, გრძელდებოდეს რამდენიმე საათები, ან იყოს ქრონიკული თავბრუსხვევა. Აი ამის დიფერენცირება არის მნიშვნელოვანი შემდგომი ტაქტიკის განსაზღვრის მიზნით. Რა თქმა უნდა, მწვავე
situație bizdros, asociirebulia s-a simptomeptat, dar și rat diagnosticurat cu cirte bauke, natipicolevis metodebi, rat neirovizualuricolevis monacemeb, zitualisticeps, concretul at magnitura zona sulicolevis monacemeb, ta și sa bamisat, ai am cutrit, carcoeuli, esegi diagnosticuri, tahmare. Taubrus hoeva, rat kmau, da aris și șentroși ketil tu sebiani, magram aris șentroebi, rodesat, taburscoevis simptomit vlindeba teli iseti nozologiebi, romelis dauhonebli, gadaudebel, neurologiur, ansuatipis, tahmareba saceroeps. Es hebam tsuave situacieps, tsuave șemtroepsi taburscoeva șeleba igos insultis, efterti gamovlinebis simptomi, tanahdes sua simptomaticat, magram pivela dat pacienti arikuam de samasta, tu ikemateba es sua simptomaticat, rat, herozdazienebis, nișnevze, tavistuinis herozdazienebis, nișnem să mi utitebs, ca o reba, coordinații, dar hoeva, disbalansii, da, se șemtec, tau conebili unde ichnas, mihebuli, ca de-am cele sone, izomebi im toasa zristrom, es pacienti unde ichos hospitalizirebuli clinica și. Asta e tabrus hoeva, romeli su cafșir de ba, avet ganvitarebul, zic, tau șoad anemias, eset mnișnovan țilat, moithos, mașinue, dispoziția, pacientis, criticul ianemi, șentroși, șeidzleba, igos, ești aderti simptomi, da, mnișnovani, da, moithotes, transportireba, staționarși. Asta e tabrus hoeva, diagnosticul parametrul mnișnovan, axi, mis, toasazrisit, rom, troulat, ganisazros, rami mărtuleba, mieces pacient, da, troulat, mohte, șeseba, misi, čareva, esikneba, conservativul, tu, ragat, șentroși, chirurgiul, igve, tramvebis dros. Taubrushovis kurnaloba konkretul damokidebulia, ese tu chven ganvikhilavt soret akatsise im daqopas, rats vertigos ukavshirdeba da rats ukavshirdeba sva tipis taubrushovs. Ყველა მოცემულ შემთხვევაში განიხილება მოცემულ პათომორფოლოგიურ და პათოფიზიოლოგიურ მექანიზმთან ასოცირებული მკურნალობა. Რა თქმა უნდა, პირველი, ესე იგი, მკურნალობის მთავარი მიმართულება არის თავბრუსხვევის როგორც შეტევის კუპირება, აქ აქტუალურია ბენზოდიაზეპინები. Ასევე, ესე იგი, მეორე მომენტი არის ის, რომ აი გახანგრძლივებული თავბრუსხვევის შემთხვევაში მოხდეს ინტენსიური შემცირება და პრაქტიკულად მოხდეს პრევენცია. Am cutit inișneva, aseve garco, ulicupis medicamentebi, tam nișnolovani aris aseve, vegetativ, golibze se mokmedeba, rats activura dertveba, șpotfa da emoțiura bilo, rats tal ahlaus imusiamono șegrznebas, rats tabrusheva gulismops, ta concretul adim medicamentebis, serotonin sucumitacebis, inhibitorebi gamoireneba, ase centroși, aseve gamoireneba, antihistaminuri sa șolebebi activurat, betahistinișt cupis preparatebi, da combinirebuli te. Terapia, telerigi, sfadă-sfadă, nozologie, bistros, concretul, menierii șentuhevași, țalke, sigi, cam uigene, ba, tamate, bit, metul predinzolonis, cargoului, sigi, kilogram, zona, se cade angarișe, bit, hteba, dar metidozite, sigi, hormonoterapia, șentuhevași, clebatis, an, obel, șentuhevași, ra, ce s-a zlomize, zice, ele, ba, e dos, sapuzulat, moțumul șentuhevași, tavrusuevis, calmitarebas, clinicul, imartus, mimartuleba, da, sigi, medicamentul, imartus, mimartuleba, ertmet, sa gangas, Bulia. Tumca ziritati accentebi, radkom da da sad reši kupir, da se ki kamahuile buliaris. Slave šetevi skupire baze, hološem tvoši im profilaktik organizije bebze, da sam kurnalo organizije bebze, rasac rogoc, se ki anti depresante bitm kurnalo bada, a sebe specipiuri, vazu aktiuri preparate bit, da martva skulis hmaps. Če je bi taubrus hojevi stroz, a se čem tvoši tu radkom da pozicijuri aris taubrus hojeva, a ucilibilio mi vihot iseti pozicija, romašec komportul ad vigrzna თავს, კონკრეტულად ეს შეხება კეთილთვისებიან პაროქსიზმულ ვერტიგოს და არ მოვახდინოთ მისი პროვოცირება. Მაქსიმალურად შევეცადოთ, რომ ესე იგი თავიდან ავიც თუ დაუშვათ უკავშირდება ჩვენი თავბრუსხვევა მგზავრობას, ეს არის ხშირად ასოცირებული სიმპტომატიკა. Ესე იგი ან თვითმფრინავით მგზავრობას, ან გემით მგზავრობას, ასე შემთხვევაში წინასწარ უნდა მივიღოთ გარკვეული პრეპარატები, ნუ ძირითადად ანტიჰისტამინური ჯგუფის სედატიური პრეპარატები გამოიყენება, ღებინების საწინადო პრეპარატები, რომლებიც წინასწარ ინიშნება სანამ დაუშვათ მოხდება, ესე იგი მოახდენთ წასვლას. Da, omzadebuli knebit, imisatvis rom, es shegrznebebi, ar gagivitardet.
და სხვა სიტუაციებშიც ასევე ყურადღება უნდა მივაქციოთ იმას, რომ თუ სიმპტომები ცილდება იმ ზღვარს, რაც პრაქტიკულად თავბრუსხვევის ელემენტარული, აი დისპოზიციური კეთილთვისებიანი ვერტიგოს ან დიაგნოსტირებული მენიერის ფარგლებს ცილდება, ამ შემთხვევაში აუცილებლად უნდა მიმართოთ ექიმს.